სიდა ქართლის რეგიონში დაიწყეთ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების სეზონი. Კერძოდ, ზამთრის პირველი ნახევარი გამოვიყენეთ იმაში, რომ ჩავიბარეთ ძველი პროექტები, ჩავატარეთ ახალი ტენდერები, დავაპროექტეთ ახალი პროექტები, მათ შორის საგზაო ინფრასტრუქტურა და როგორც კი ამინდმა საშუალება მოგცა, მაშინვე დაიწყეთ აი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა. Ახლა ვიმყოფებით კარელ ზაიონ სოფელ თამარაშენში, სადაც ეწყობა შიდა საუბლო გზები. პროექტი დაფინანსებულია როგორც რეგიონალური ფონდის მიერ, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტისგან. Შესაბამისად ამ პროექტზე დაიხარჯება 400.000 ლარამდე თანხა და გაკეთდება კილომეტრამდე გზა. დაიწყო კარელის მუნიციპალიტეტში ასფალტირება, კერძოდ სოფელ თამარაშენში დაიგება 900 მეტრაზე მეტი მონაკვეთი. Da მოსახლეობისთვის ეს მონაკვეთი არის ძალიან პრიორიტეტული, იმიტომ რომ რაიონის ცენტრთან არის დამაკავშირებელი, ასევე საბავშვო ბაღთან და სკოლასთან, ამბულატორიასთან. Მოსახლეობას გაუმჯობესებს ყოფით პირობებს და მოსახლეობა კარგად ხვდება ასეთ წამოწყებულ ყველა კეთილ საქმეს და კარგ საქმეს. მიმდინარეობს სოფელ თამარაშენში და ფცარში ორი სოფელია ერთ პროექტში გათვალისწინებული გზების რეაბილიტაციის სამუშაოები. Ამ დროს მიმდინარეობს თამარაშენში უკვე ვიწყებთ ასფალტის დაგების სამუშაოებს თანანადროულად ფცარშიც ვემზადებით და სადღაც ორი თვის განმავლობაში მაქსიმუმ დავავთარებთ მთლიანად აღნიშნულ სამუშაოებს. ხალხი კმაყოფილია, ყველა მიესალმება, რომ კაპიტალური გზები გაკეთდება. ამ დროს მიმდინარეობს ასფალტის დაგებისთვის ვემზადებით, აგერ ვახანა მოვიდა და ვიწყებთ ასფალტის დაგებას. კარგი გზა ყველაფერში დაგვეხმარება, მისულა, მოსულა, სუფთად გაივლის ბავშვის, დიდიც და ადამიანისა. ცუდი გზა იყო თავისთავად, ცხადია, ეხლა დღესდღეობით და უკვე კეთილმოწყობილი ხდება, გზაცა, სოფელიცა, ბევრი რამე გაკეთდა სოფელში.